아밋 한국어에 대해서 사람들이 관심 생길 수 있다고 생각합니다. 케럴 교수님 덕분에 학생들이 한국에 한국어 배우러 가게 되었습니다. 그 우리 대학교의 다른 학교 학생들도 1학년부터 한국어를 배울 수 있습니다. 지금 우리 학과 학생들은 한국어에 대해서 소개해드리겠습니다. 감사합니다. 바톤에보다 가오바톤에보 로버티티 타지아드 아프리키시스테 도티다아스타 1981 წელს, ხოლო კორეული ენის განყოფილება 1999 წელს, ხოლო 2007 წელს შეუერთდა თავისუფალ უნივერსიტეტს. Ჩვენ ყოველ წელს ვატარებთ ეს ღონისძიებებს, სადაც საზოგადოებას შესაძლებლობა აქვს გაეცნოს კორეულ კულტურას, მის ეკონომიკას და აბსოლუტ ყველაფერს დააგემოვნოს მისი ტრადიციული საჭმელები. Ნელ-ნელა ვითარდებით და ვითარდებით და მომავალში უფრო დიდ ღონისძიებებს ჩავატარებთ. Ასე რომ ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი კორეული განყოფილების სტუდენტები, რომლებიც სამხრეთ კორეას წარმოადგენენ. მადლობა. Მოგესალმებით, მე ვარ სოფო შენგელია, თავისუფალი უნივერსიტეტის აზიის და აფრიკის ინსტიტუტის სტუდენტი. სწავლობ კორეულ ენას. წარმოვიდგენთ პრეზიდენციას სამხრეთ კორეის შესახებ. გაგაცნობთ ძირითად ცნობებს ქვეყნის და მისი გეოგრაფიული მდებარეობის შესახებ. სამხრეთ კორეა. როგორც ხედავთ, დროშაზე გამოსახულია ოთხი სტიქია: ჰაერი, წყალი, ცეცხლი და მიწა. Ეს არის კორეის ნაციონალური ყვავილი მუნგუ ჰვამ და როგორც ვიცით, ეს ყვავილი გამოიყენება ჰიმში და საკმაოდ პოპულარულია კორეაში და საკმაოდ ლამაზიც, როგორც ხედავთ. Კორეის ნახევარკუნძული მდებარეობს აზიის აღმოსავლეთით, ჩრდილოეთით ესაზღვრება ჩინეთი, სამხრეთ-აღმოსავლეთით ჩინეთის ზღვა, აღმოსავლეთით იაპონიის ზღვა, დასავლეთით კი ყვითელი ზღვა. ასე გამოიყურება კოსმოსიდან ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეა და ალბათ თქვენ თუ ხვდებით რა მის მიზეზი რა არის. შემდეგ ეს არის კორეის ნახევარკუნძული, სამხრეთით მდებარეობს კორეის ყველაზე დიდი კუნძული და ძალიან ლამაზი კუნძული ჩეჯუდო და ამის სურათებსაც შემდგომში შემოგთავაზებ. აი ეს არის კუნძული ჩეჯუდო, რომელიც საკმაოდ ლამაზია, როგორც ხედავთ. ეს არის ძირითადი მონაცემები კორეის შესახებ: ფართობი, მოსახლეობა, კლიმატი, სახელმწიფო ენა კორეული ენა და მათი დევიზია კეთილდღეობა მთელ ხალხს. ვალუტა კორეული ვონი. კორეის უმაღლესი მწვერვალი არის ჰალასანი. ყველაზე გრძელი მდინარე ნაპტონგანი. ასევე ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია მდინარე ჰანგანი, 514 კილომეტრი, სიგანე 1 კილომეტრი. ეს არის პაჩუნჯუჰო. და ასე ვთქვათ, ძირითადი ცნობები ქვეყნის მოწყობის შესახებ: სახელმწიფო სისტემა არის რესპუბლიკა, მეთაური პრეზიდენტი ლი მიონ ბაკი, საკანონმდებლო ორგანო ერთპალატიანი პარლამენტი, რომელიც შედგება 273 წევრისგან. ქვეყანა დაყოფილი ადმინისტრაციულ ერთეულებად და შედგება 9 პროვინციისა და 7 ქალაქისგან და სულ დაყოფილია 16 ადმინისტრაციულ ერთეულად. ეს გახლავთ ქალაქ სეულის მეტროპოლისი, ასე გამოიყენება სეული ღამით, სეული სანძა, ინჩონის საერთაშორისო აეროპორტი, რომელიც მართლა ძალიან დიდია და გაგიჭირდებათ გზის გავკვლევა რუკის გარეშე. ეს არის ქალაქ სეულის მსოფლიო თასის სახელობის სტადიონი და სადაც 2002 წელს ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი. ისტორიული ადგილები: ეს არის ჩოსონის პერიოდი, ან ჩოსონის პერიოდი გრძელდებოდა 1392-დან 1897 წლამდე და სწორედ ამ პერიოდში აშენდა ხუთი მნიშვნელოვანი სასახლე. ესენია: ჩანდოგი, ჩანგიონი, დოქსუი, გიონბოგი და გიონფუი, რომელსაც მინერალ გაჩვენებს. ეს არის ჩანდოგის სასახლე, ჩანგიონის სასახლე, ანუ ეს მიმდევრობა არის აშენების თარიღიდან გამომდინარე. დოქსუს სასახლე, გიონბოგის სასახლე, გიონფის სასახლე,
ეს არის კორეის საერთაშორისო უნივერსიტეტში ასწავლიან ტაიკვანდო და ტაიკვანდო ძალიან მნიშვნელოვანი დისციპლინაა ზოგადად კორეაში და მისი ცოდნა სწავლა აუცილებელია კორეაში სტუდენტებისთვის. ეს არის ქალაქ სოულში არსებული ბიბლიოთეკა, როგორც ხედავთ, ძალიან დიდია და კორეელებს ზოგადად მნიშვნელობას ანიჭებენ სწავლას, განათლებას და შესაბამისად ბიბლიოთეკაც მნიშვნელოვანია კორეაში. ეს არის კორეის ნაციონალური მუზეუმი და ერთ-ერთი ღონისძიება ტრადიციული სამოსით. ეს არის საპორტო ქალაქი კორეის. Და ქართველები კორეაში, ესენი არიან აზიის და აფრიკის კურსდამთავრებულები, რომლებიც ყოველდღიურად მიდიან ხოლმე კორეაში და საკმაოდ ბრალადაც არიან უკვე იქ. რამდენიმე მათგანი იქ დაფუძნდა და ცხოვრობს უკვე ძალიან დიდი ხანია. კორეაში გათხოვდა ეს გოგონა. ეს არის ქალაქ სეულის ცენტრი. ეს არის კორეის ენის ინსტიტუტი. და ჩვენი მასწავლებელი ნანა. ეს არის კუნძული ჩეჯუდო. მადლობთ ყურადღებისთვის. მოგესალმებით, მე ვარ თამუნა კაზანიკაშვილი, აზიის და აფრიკის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული და დღეს წარმოგვიდგენთ პრეზენტაციას კორეული ტრადიციული სამოსი და მისი მოდერნიზაცია. ტრადიციული კორეული სამოსი არის ჰანპოგი, რაც ნიშნავს სამხრეთ კორეულ ტანსაცმელს. ჰანპოგი თვითონ სიტყვა 1958 წელს წარმოიშვა და მას შემდეგ დიდი პოპულარობით სარგებლობდა. ტრადიციული ქალის სამოსელი ჩამოყალიბდა ლის დინასტიის პერიოდში, იგი შედგებოდა მოკლე ზედატანისაგან ჩოგური, როგორც ხედავთ, და გრძელი კაბისაგან ჩიმა. ასევე ჩიმამინჩი ატარებდნენ ხალათ ვონსამ, სამწუხაროდ ხალათი არ გვაქვს ჩვენ და ვერ წარმოგიდგენთ. კაცის ტანსაცმელი შედგებოდა შავისგან აჯი, როგორც და ზედატანისაგან სოკ ჩოგორი, რომელიც იყო წელამდე. ასევე ატარებდნენ გრძელ ხალათს დურუმაკს. ცორიანი კაცები ატარებდნენ შლიაპას თამს, რომელიც იყო დამზადებული ცხენის ძუისაგან. სადღესასწაულო სამოსი დამზადებული იყო ძვირფასი ქსოვილებისაგან. კორელებს არ ეშინოდათ შეეხავებინათ ისეთი ფერები, რომელთა შეხავებაც იმ დროს ევროპელებისათვის მიუღებელი იყო. ძვირფას ფერად სამოსად კორელები მარტო დღესასწაულებზე ატარებდნენ. ყოველდღიური სამოსელი კი მზადდებოდა შეუღებავი ტილოსაგან და იყო ღია ფერის და შედარებით იაფფასიანიც. კორეული სამოსის მოდერნიზაცია. კორეული სამოსის მოდერნიზაცია დაიწყო 1980 წელს. 90 წელს ევროპული სამოსი გამოიყენებოდა დიპლომატიურ და სამეფო პრაქტიკაში. 1940 წლისთვის ევროპული ტიპის სამოსელი გახდა ძირითადი ფორმა სამოქალაქო პირთათვის. ახალი იმპულსები აღმოსავლურ სამოსში მიეცა 1945 წელს, როდესაც ქვეყანაში დიდი რაოდენობით ამერიკული ფილმები და ჟურნალები შევიდა. 1960 წლიდან ჰანპოგი უკვე კორეის ქუჩებიდან პრაქტიკულად გაქრა. იგი გვხვდება ძალიან იშვიათად, მისი დანახვა შეიძლება სოფლიდან ჩამოსულ მოხუცებზე. ისე ჰანპოგი ყველა კორეელის გარდერობში ინახება და მას გამოიყენებენ საოჯახო რიტუალების დროს, ახალ წელზე ან სამგლოვიარო რიტუალების დროს. კორელები საკუთარ გარეგნობას დიდ ყურადღებას უთმობენ, უმეტესობა სამოს ევროპული მაგალითის მსგავსად ატარებს.
Saiertan subukadit suami koreelebi saochi sheidleba sakomod utsnauri suratis momstreni gaxdet, rodesats akhalgazdebis gundi qinvashi uchkareblad modis mokle kavebi da tanaqinsats miirtmeven. Zapkhoshi ki tsiloben upro subukad chaitsvan. Sakuris khmais faktit rom mini kavebi koreashi 1967 tsels shevida 90-iani tslebis shua periodamde ki itkhovdnen khalebisatsvi zurgis dafarvas dekoltebi da gaxsne zurgiani kavebi koreashi miughebeli iqo. Rachel a fost cosmetică, sporele bi s-au comodat cosmetica, smarobe, nu scoile bi s-au cismat, machiajul a fost stacemia. Statistici sunt hajut, coreul a fost și ertați, olaze nu știu, oameni, harci, corea, cosmetica de modis, mai tot ore trebuie știți. Mă uit am tabulat, da, am tare tare spălat universitatea, să zic eu, pentru că sunt institutul scoreul de am copil de pa. Pas mă dă ce cupel de megobarit, ar mă gândit, ce în smog sau robis ce să fac corea și, da, ca ați nepus, ce în stabe cu lebs. Mintea e haram, mă dă ce mă megobar mă, coreul de mi-o să mă, ce în scumars. Ana Hesea, Europol, dar sunt tare cu amita, mă nasopanga psumita. Azi aplicăs institutul stamtare pe șandec, s-a stăluit stăvetit coreași. Programa Trend Universitate, camu ugzavna, coreași starita șarăsă centrma, Korean International Center, rumăsăt coicați movi xeniept. Centri uzrunul obsfaită sva programe bis parglipși studenta bis coreași țapanazda i coreul ienisata culturi șestavăs. Sămăt aghnișnuri centri, partneri obiarnia, Korei s-aștepții ყველაზე რეიტინგული უნივერსიტეტები, Kyunghee-stak, Koreos Universitetebi. Programa მოიცავს კორეული ენისა და კულტურის შესწავლას და უფრო ახლოს გაცნობას. Programa მთლიანად თავის-თავზე იღებს ფინანსურ მხარეს და გარდა ამისა სტუდენტებს ენიშნებათ სტიპენდია $800 ოდენობით თვეში. Კორეაში ჩასვლის თანავე, კოიკის წარმომადგენლებმა გადაგვიყვანეს კოიკის სასტუმროში, სადაც ორი დღის განმავლობაში დაგეყვანილი იყო სტუდენტების გაცნობა და ექსკურსია. Სულ ჩასული ვიყავით 19 სტუდენტი 13 ქვეყნიდან. Პირველი ექსკურსია იყო კორეის ნაციონალურ მუზეუმში, იტევონზე. იტევონი არის ერთ-ერთი ქუჩა, სადაც ძირითადად იყიდება ტრადიციული ნივთები, სუვენირები და ცხოვრობენ უცხოელები. Ამის გამო მას უცხოელების უბანსაც უწოდებენ. Გარდა ამისა, Kyunghee-s უნივერსიტეტში ამ ექსკურსიის შემდეგ სტუდენტები გადაგვიყვანეს Kyunghee-s უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელში. Kyunghee-s უნივერსიტეტის დათვალიერების შემდეგ რომელიც უზარმაზარ ტერიტორიაზეა განლაგებული და ყოველ განყოფილებას აქვს თავისი კერძო შენობა. Უნივერსიტეტი მოიცავს ბანკს და საავადმყოფოს. Დაგვაბინავეს მის საერთო საცხოვრებელში, რომელსაც ოსვილი საერთო საცხოვრებელი ერქვა და ყველაზე კარგი საცხოვრებელი იყო თავისი პირობებით მათ საერთო საცხოვრებლებს შორის. Თითოეული სტუდენტი ცხოვრობდა ინდივიდუალურ ოთახში, რომელშიც განლაგებული იყო აბაზანა, სამზარეულო და აღჭურვილი იყო თანამედროვე ტექნიკით. უნივერსიტეტში კორეული ენის გარდა სწავლობდით სხვადასხვა საგნებს, რომლებიც უფრო გვეხმარებოდნენ კორეის შეცნობაში და პირველივე კვირას მოგვიჩინეს კორეელი დამხმარე მეგობრები, დოუმი ჩინგუს ეძახდნენ ისინი, რომლებიც ყველანაირი პრობლემის შექმნის დროს გვეხმარებოდნენ, ენის ბარიერის გადალახვაში და აი მეცადინეობაში. ჩემი ტომი იყო გასათობად ერთად არსა და დადიოდით, მარტო მეცადინეობით 24 საათი. Ეს არის ჩვენი პირველი გასეირნება, რომლის შესახებაც მარია მიკვეთეს.
anu, alăzit, uitschorat, uitschorat, iho, anu, filistan, nashovit, italian, didimetra, iho, da, plus, miu, amintos, oila perian, macam, ametra, iho, ai patara cu egana, iho, mitis, cuesta, nu-ți-am să interesa, iho, martva, polos, su, ukebit, tau, diodit, tau, polos, oila persoa, diodit, dar nu, iho, iho, ca să ne vrăt, cu amuta. Așa zic, ce-a văzut, ერთ-ერთი სხვა პროგრამით, სამი წლით მაგისტრატურაში, სტიპენდიით და ყველანაირად უზრუნველყოფილი. Ყოველ შაბათ-კვირას ჩვენი პროგრამა მოიცავდა, რომ ყოველ შაბათს ყოფილიყო ექსკურსია. Და პირველი ექსკურსია მოეწყო ველენში, უზარმაზარი ატრაქციონები იყო და ძალიან საინტერესო იყო მისი დათვალიერება და ძალიან დიდი ემოციებით დავბრუნდით სახლში. Ჩეხება საჭმელს პროგრამა მოიცავდა სპეციალურ კუპონებს თვითონ გვირიგებდნენ ყოველ კვირეულად რომელთაც შეგვეძლო 5 განსაზღვრულ რესტორანში უფასოდ ჭამა სამი რესტორანი იყო კორეული ტრადიციული სურათებსაც ხედავთ როგორ ვამზადებთ კორეულ კერძს და ორი რესტორანი იყო ევროპული ყოველ წელიწადს ოქტომბერში ენის დღესასწაული იმართება, სადაც იწვევენ სტუდენტებს. Ეწყობა კონკურსი საუკეთესო ლექსის დაწერაში, საუკეთესო ჩანახატის გაკეთებაში, ყველაზე ლამაზად ვინც დაწერს კორეულ ასოებს იონსეს უნივერსიტეტში, კორეის ენის უნივერსიტეტი ქვია მას. Ამ დროს თემა იყო ქარი, ეს ალბათ იმიტომ, რომ იმ დროს შემოდგომა იყო, ჩვენ ჯგუფიდან გამოვიდნენ ორი გამარჯვებული, ერთი საუკეთესო ლექსის წერაში, მეორე ლამაზი ასოების დაწერაში. Შემდეგი ექსკურსია იყო კოექსი და კორეის ნაციონალური მუზეუმი. კოექსში განლაგებული იყო უზარმაზარი აკვარიუმი სხვადასხვა დიზაინით, სურათშიც ხედავთ, შეგეძლო ხელითაც შეხებოდი თევზებს. Ძალიან ლამაზი იყო და სასიამოვნოა. Იქ მყოფ მეგობრებმა, რა თქმა უნდა, ერთმანეთით ნახეთ. Ძალიან გახარებულები ვიყავით, მირზას დაბადების დღე იყო. Შემდეგ ექსკურსია იყო წვიმიანი ექსკურსია, შემოდგომის დროს კორეაში ძალიან დიდ ხნის განმავლობაში არის წვიმები, აუცილებლად უნდა ატარო ქოლგა. Ვერ ნახავ ერთ-ერთ ადამიანს, რომელიც ქოლგას არ ატარებს, რადგან ფიქრობენ, რომ ჟავური წვიმებია და შეიძლება თმები დაცვიდეთ. Წაგვიყვანეს სეულის ნამსანის ტრადიციულ თეატრში, სადაც გავეცანით ჩაის დასხმის, ჩაით გამასპინძლების ცერემონიას. Შემდეგ დავამზადეთ ქაღალდის გან პატარა ჰამბოგები და დავუკარეთ კორეულ ტრადიციულ ინსტრუმენტებზე. Ამის შემდეგ ჩვენმა პროფესორმა ქეროი დაგვაპატიჟა ვახშამზე და იქ მყოფი ქართველები შეკრიბა კიდევ ერთხელ. Сонсеним гасамнида, сонсем токуне груджа сарамдри хангукесо до моёснида. Иго спортული შეჯიბრებები უნივერსიტეტის ფარგლებში, სხვადასხვა ჯგუფები ვეჯიბრებოდით ერთმანეთს სხვადასხვა თამაშებში, ხელის გადაწევა, ფეხბურთი და შუაში მოცემულ სურათში არის ბიჭი, უნდა გადაგვეცო გოგოს ფორმაში, რომელ ნომინაციაშიც ჩვენმა ჯგუფმა გაიმარჯვა. Ვიყავით DMZ-ის ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეის საზღვარზე. DMZ მოიცავს იმ ტერიტორიას, სადაც საზღვრის ტერიტორიას, მათ დაგვათვალიერებინეს იგავრობა და ჩაგუყვანეს გვირაბში 70 მეტრის სიღრმეზე. Moet coica, ყოველწლიურად აწყობს, ასე ვთქვათ, ღონისძიებას, რომლის ფარგლებშიც
coreuli, tradițiile tansațmele, iar ca o fel, și câte le-am simțit în zona mea, și câte le-am coreuli, asta e tatăra, ca o altă șepa, și câte le-am coreuli, tradițiile, ca este pista că mă uneba, care dacă coreuli sa e coșua, zis că nu e pista, care este pista, magazin de tuiet în America, e pista, ic coreul. Ჩვენ მე ჯგუფმა, კოიკის ჯგუფმა, წარმოადგენთ სიმღერა კორეულ ენაზე, ჩვენ გვაქვს ოცნება. ქიონჯუ. ქიონჯუ არის ერთ-ერთი რეგიონი კორეის, სამდღიანი ექსკურსია მოგვიწყეს. Იყო ყველაზე საინტერესო, რადგან ვიყავთ Hyundai-ის ქარხანაში, როგორც გემთმშენებლობის და მანქანათმშენებლობის ქარხანაში. Საინტერესო იყო ის მომენტი, რომ ზოგიერთ ჩვენ მეგობარს არ ჰქონდა სხვა ნანახი და ძალიან სასიამოვნო ემოციებს გამოხატავდნენ. მოეწყო შეჯიბრებები, სადაც გავიმარჯვეთ მე და მარიამმა. დავათვალიერეთ კიდე ტრადიციული ადგილები. აი, სადა კუთხეში სურათზე თქვენ ხედავთ პირველ იმ ადგილს, საიდანაც პირველად აკვირდებოდნენ ისინი ვარსკვლავებს. მის ქვევით მოცემული სურათი არის სარკოფაგები, სამარხები, შიგნით სურათის გადაღება არ შეიძლებოდა, ამიტომაც ვერ გადაღეთ. ვიყავით კიდე პულგუქსაში. პულგუქსა ნიშნავს ბუდისტურ ტაძარს, სადაც შეეძლო ნებისმიერ ადამიანს შესვლა და თავისი ლოცვის აღმოჩენა. თქვენ ამ გოჩს ხელს თუ მოუკიდებთ და სურვილს ჩაიფიქრებით, სურვილის ასრულებას ნიშნავდა. შემდეგ ქვემო სურათზე, აი აქ თქვენ ხედავთ, პატარა ქვებით იყო აშენებული, რომელიც თუ არ დაინგრეოდა, ხანგრძლივი სიცოცხლის ნიშანი იყო. Კიდე, აი შუაში სურათში ის ადამიანი არის კონებრივა ჩამორჩენილი, რომელსაც კორეელები ყოველ შაბათს არის ეს სპეციალური ცენტრები, რომლებიც ასეირნებენ მათ სხვადასხვა ადგილებში დაყავთ და ადამიანებთან ინტეგრაციას უწყობენ ხელს. იყო შეჯიბრი ასევე სპექტაკლის დადგმაში, სხვადასხვა უნივერსიტეტები ეჯიბრებოდნენ ამაში. ჩვენ სპექტაკლი ეწყობოდა მეორე უნივერსიტეტში, ქორიო უნივერსიტეტში, რომელიც აღნიშნა მე უკვე, და ჩვენმა უნივერსიტეტმა გაიმარჯვა საუკეთესო სპექტაკლის გამართვისთვის. ჩვენ ძალიან გულშემატკივრობდით ჩვენ მეგობრებს. ვიყავით თიხის დამამზადებელ ადგილას, სადაც შეგვეძლო ჩვენი ხელი დაგვემზადებინა კორეული თიხისგან სხვადასხვა ნივთები. თავდაპირველად მოგოხატინეს ფინჯნები, შემდეგ კი სხვადასხვა ნივთები დავამზადეთ და ძალიან საინტერესო იყოს, ყველა სხვადასხვანაირი ნივთი დამზადდა. გამომზადეს და გამოპატარეს. ვიყავით სორაქსანზე, ეს იყო ორდღიანი უნივერსიტეტის ფარგლებში მოწყობილი ექსკურსია. გარდა ჩვენი კოიკის ჯგუფისა, იქ იმყოფებოდნენ თვითონ სხვა ჯგუფებიც. საინტერესოდ გავატარეთ, რომ რა თქმა უნდა, სხვა ბავშვებიც გავიცანით. მოაწყეს ტნსანი, ტნსანს ეძახიან თამსვლელობას. სორაქსანზე არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და სადაც კორეელები შაბათ კვირას ხშირად თამსვლელობას ეწევიან. ყოველწლიურად ამ შემთხვევაში ჩვენ იყოფნის დროს დაემთხვა შუქების ფესტივალი, რომელიც ტარდება ჰანგანზე. ნატურებით აკეთებენ ყველანაირ ნივთებს, უკან ფონზე ხედავთ სხვადასხვა ნივთებს. ჰანგანი არის, როგორც სოფლმა აღნიშნა, ერთ-ერთი მთავარი მდინარე სეულში და ამ მდინარეზე იყო სხვადასხვა ნივთები გაკეთებული. Home visiting-ი იყო ერთ-ერთი პროგრამის შემავალი ერთ-ერთი ექსკურსიაში. ვიყავით სტუმრად კორეულ ტრადიციულ ოჯახში. ისინი გაგუმასმინდნენ ტრადიციული კერძით, თვითონ ოჯახში გაკეთებული კერძით და გვათამაშეს ტრადიციული თამაში. გემრიელი კიმჩი. კიმჩი, როგორ მინდა აღნიშნო რა, ეს არის კომპოსტოსგან დამზადებული კომპოსტოს მჟავე, რომელსაც
își sădilze sau zmeștava, sau ze amzate sumirt meven. Ce an tu ton cagua câte bine se schimbe? Da, bine. Ai ceva megobert anelat? Trec muzeul și așteptat că e scola pe care s-a trecut de data asta neașați. Magram toal s-a trecut că se chansa. Nanta, asta e spectacol samzareuloși, spectacol imbinareuta samzareuloși, tam, arat că ești samzate, pentru că monetele au fost sigure, pentru că au urebleptit, dar bazi pe un alfat. Nanta, șodec, ca o să-i ne shanganze, am dinerezit oboda în gemit seirnoba, da, ca o anahes, ca seuli, hame. Ეს ჩვენი ჯგუფის ბოლო სურათი, ჩატარდა პრეზენტაცია, რომელსაც ჩვენ ყველა ქვეყნის წარმომადგენელმა ჩვენი გარკვეული კულტურული ტრადიციები შევადარეთ კორეულ ტრადიციებს, იყო გამოცდა, გადმოგცეს დიპლომები და გადაგვიყვანეს კოიკის საერთო საცხოვრებელში. ვინაიდან და რადგანაც ძალიან დაუახლოვდით ჩვენ ჯგუფის წევრებს, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლები ვიყავით, ძალიან გაგუჭირდა ერთმანეთთან დაშორება, საბოლოოდ ღამეები გავათენეთ, ერთმანეთს სამახსოვრო საჩუქრები გაუკეთეთ და ეს დამთავრდა ჩვენი მოგზაურობა კორეაში. პირველ რიგში მადლობას მოასწანა ბატონ კერო ისთან, ბატონ ნანას, რომლებიც დაგვეხმარნენ ძალიან თუნდაც საბუთების მომზადებაში და კეროი, ბატონ კეროი რომ არ ყოფილიყო ჩვენ ამ პროგრამას ალბათ ვერ მივიღებს. ქიოსონი გასაამიდა. Sidneyში გამართა საწყლის საერთაშორისო ფესტივალი, სადაც მიწვეული იყვნენ მზარეულები მსოფლიოს მრავალი ქვეყნიდან. Ფესტივალის თემა იყო ნაციონალური დროშა. კორეულმა მზარეულმა მოამზადა ეს კერძი, როგორც ხედავთ, ეს შედგება კიმბაბისგან და წითელი და შავი სოუსისგან, რომელიც ჰგავს ძალიან კორეის დროშას. Და სხვათა შორის ამ კერძმა ძალიან დიდი აღფრთოვანება გამოიწვია. Კორეული სამზარეულოს პოპულარობა დღითი დღეიზრდება, კერძები ცნობილია როგორც ძალიან ცხარე, ლამაზად გაფორმებული და ჯანმრთელობისთვის სასარგებლო. Კორეელებისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკვები ბრინჯია, სწორედ ამიტომ საჭმელის ნაცვლად იყენებენ სიტყვას ბაბ, რაც ნიშნავს ბრინჯს. Მაგალითად, აჩიმ ბაბ დილის ბრინჯი, რაც ნიშნავს საუზმეს, ცომშიმ ბაბ შუა დღის ბრინჯი, რაც ნიშნავს ხაჯილს და ჯონიო ბაბ საღამოს ბრინჯი, რაც ნიშნავს ვახშამს. Კორეული სამზარეულო უცხოელებშიც დიდი პოპულარობით სარგებლობს. Მათ განსაკუთრებულად კერძების შემადგენლობა ხიბლავს, საკვების უმრავლესობა ბოსტნეულისგან მზადდება და ძალიან სასარგებლოა. Ახლა კი წარმოგიდგენთ ყველაზე პოპულარულ კორეულ კერძებს. Ესენია ბიბიმბაბი, ბულბოგი, კიმჩი, სამგეთანი, ჩაბჯე, გალბი, კიმბაბი და მანდუ. Bibimbabi, tasi brinci areuli postreuli marinadit, damatehuli specialuri coreuli tzhare saceveli. Shemdegi aris bulgogi, kerdi drohis khorcis marinadit, romelis momzadebulia maghal tsetskhle. Kimchi, coreuli saprimo kerdi, romelis mzadeba postreulis uamravi sakheobis marinadit da qolaze popularuri saceveli kimchi koreashi. Samgetani, ბუნიაში ჩადებული წიწილა, რომელიც დატენილია ბრინჯით და ბოსტნეულით, ამ კერძს ენერგოსტიმულატორსაც უწოდებენ. Შემდეგია ჩაბჯე, დელიკატესი, რომელიც მზადდება ჩინური ადგილებით და ბოსტნეულის მარინადით. Galbi, ესე კერძი ძირითადად მზადდება ღორის ხორცის ნეკნებისგან, რომელიც იწოვა ძალიან მაღალ ცეცხლზე. Კიმბაბი, ესეც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს როგორც კორეელებში, ასევე უცხოელებშიც. Არის პოპულარული კერძი ზღვის მცენარეში გახვეული ბრინჯი და ბოსტნეული. Და ბოლო არის მანდუ, რომელიც ძალიან გავს ჩვენ ცხინკალს, ან გარეგნულადაც და შიგნიდანაც დააკავს ცხინკალს. Მადლობთ ყურადღებას.
Ta bune bis chumi ochmo sa stauli catis golship, spingam si domali toalit. Scalsi teuzia da, orbi ira oscras, nu tu ola perie si nem tovitaris. Ucep dama trovinom tijalma, kveganac alma damitriala, Cemo dardebo mi dihar cemgan, scriuși ciamdgan, imi e martevit, cedeu erti cica da mi schigide, rom gauacilu cemi dardebo. Cacta cxovreba, sizulis mzgausia, čaladara li cquernis dideba, sibdne, simdi dreguari șiloba, sigviltan uela cabe dideba, Am cred na derti ari schareba, megobrev tansma, ta drostareba. Gamo vizime, daha mardoba, zivar dantevi, smahareb skera. Gulit mi hvardi hlamce pe očema, magram svoji odin gulit skera. Armi zavnijan zhalaba sunt tebi, majins, kimati gurebi tut kvebi. Znelija kasta šoriz gazleba, hajse od kvebi, Miti sunelit. Cire veli maks da urovuj alaki, mesho simdi dres, artsor, surveri. Kvela peri, ez dia cota, samo gero tvar uzumar. Sasani pusoči nidu milo, ogončune heoči nidu milo, pulkoto čuin oknu nidu milo, Puru daga nega chukur iru mila, simchon nama inan mari hanma tinan, kut-kutne majo haji motha yutma, sarang hatong saramyo, pulgun henan sosan marwe kolyo itat, sasme murito sripi unda, dorocho naga ya annan sanu yeso, nanan kute iru mur puru nora, Sorume kyoktoro purunora, purunun sorinun pikyo kajiman, hanulkwa tansaika nohunulkuna, son chero icharie tora watoto, purutaka nega chukul irimiyo, sarahatok saramiyo. So piom inne saneso unen jagun seo gochi choa saneso sanorane sanenun gochi jine kalpom yoram opsi gochi jine Thank you.
მოგესწრათ კორეული ენის განყოფილების შესახებ. თავისუფალი უნივერსიტეტის კორეული ენის განყოფილება საზოგადოებას დავამზადოთ კორეული ენის კურსებს. ანუ ეგ არის ნებისმიერი მსურველისათვის, არ აქვს მნიშვნელობა ჩვენთან სწავლობს თუ დამთავრებულია, კასაცაც არ აქვს მნიშვნელობა, ყველას შეუძლია ენის სწავლა. Საბაკალავრო, ანუ რა თქმა უნდა, ვიც ჩვენთან აბარებს და არჩევითი მაინორის პროგრამის კორეული ენის განხრით. Მიმდინარე წლის სექტემბერში თავისუფალ უნივერსიტეტში გაიხნება კორეული ენის კურსები, რომელთა გავლაც ამავე უნივერსიტეტის სტუდენტების გარდა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. წარმატებულ სტუდენტებს საშუალება აქვთ კორეული პროგრამების დახმარებით მოიპოვონ სრული დაფინანსება და გაირკვევონ თავისი ცოდნა სამხრეთ კორეაში. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სრული დაფინანსებით. Არის სამთვიანი პროგრამები, არის როდესაც ანუ რაღაც ეტაპს გაივლის სამწლიანი პროგრამები, ანუ ეს არის ერთი წელი მომზადება და ორი წელი შემდგომ მაგისტრატურა და არის რა თქმა უნდა ხუთწლიანი პროგრამებიც. თავისუფალი უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა მდიდარია კორეული სახელმძღვანელოებით, ვიდეო და აუდიო მასალებით, რაც უფრო ეფექტურს და კომფორტულს ხდის სასწავლო პროცესს. Კორეული ენის შესწავლა ის არჩევანია, რომელიც წარმატებამდე მიგიყვანთ, რადგან საქართველოში სულ უფრო და უფრო იზრდება კორეულ ტურისტთა რიცხვი და კორეული ინვესტიციების რაოდენობა. Არსებობს ისეთი ტურისტული კომპანიები, რომლებსაც მართლა ჭირდება კორეული ენის გიდები, მაგრამ ფიზიკურად არ არსებობს. Ანუ ძალიან ცოტა არის კორეული ენის სპეციალისტები და ანუ რაც უფრო მეტი იქნება, მით უკეთეს იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კორეელი ჩამოდის დაახლოებით აპრილიდან იწყება ჩამოსულები და 25 ჯგუფი ჩამოდის თვითონ ტურისტულ კომპანიაში. Ანუ 25 ჯგუფი წარმოადგენს, დაახლოებით ჯგუფში არის 15-დან 20 კაცამდე. Ანუ დაინტერესება საქართველოს მიმართ არის ძალიან დიდი. Ასე რომ მე წარმოგიდგენთ კორეული ენის განყოფილება და ძალიან დიდ მადლობას გიხდით მოგზანებისთვის. Მოწვეული ძალიან მინდა სათრეო პროფესორებს და მოწვეულ სტუმრებს 1217 კაბინეტში ჩავთანდით.